საქართველოში კორონავირუსზე მასშტაბური კვლევა იწყება. Ამის შესახებ ინფორმაცია დღეს ჯანდაცვის მინისტრმა მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ გამართულ ბრიფინგზე გაავრცელა. ეკატერინე ტიკარაძის განმარტებით კვლევის მიზანი ყველა იმ შესაძლო პაციენტის გამოვლენაა, ვისაც ვირუსი უსიმპტომო ფორმით აქვს გადატანილი. Მან საქართველოში არსებულ ეპიდემიოლოგიურ ვითარებაზეც ისაუბრა და განაცხადა, რომ მდგომარეობა საყურადღებოა, მაგრამ სტაბილური. Ამასთან მინისტრმა მოქალაქეებს კიდევ ერთხელ მოუწოდა დაიცვან ეპიდემიოლოგების მიერ გაცემული რეკომენდაციები. Დღევანდელი ეპიდემიური მდგომარეობა, რა თქმა უნდა, არის საყურადღებო, მაგრამ სტაბილური, ვინაიდან ის ჩვენის მხრიდან არის ნამართი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. Ჩვენ კიდევ ერთხელ მოუწოდებთ ჩვენს მოქალაქეებს დამკვირვებაზე, ვინაიდან ჩვენ ასევე ვიცით, რომ არის გარკვეული რეგიონები, სადაც ძალიან რთულდება თანამშრომლობა მოქალაქეებთან. Ეს მნიშვნელოვნად აისახება, რა თქმა უნდა, ვირუსის გამოვლენაზე და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის და ასევე საჭიროება ჩვენი მოქალაქეების ჯანმრთელობისთვის, რომ იყოს მაღალი დამკვირვება, მხოლოდ და მხოლოდ მაღალი დამკვირვების გამო შევძელით ჩვენ და გვაქვს ის დადებითი დინამიკა საქართველოში და ის კარგი შედეგი, რომელიც დღესდღეობით ვლინდება. მნიშვნელოვანი არის, რა თქმა უნდა, აქტივობების გაგრძელება. Ჩვენ როგორც აქამდე დღესაც გეგმავთ შერჩევით ტესტირებას და სულ მალე დაიწყება მასშტაბური კვლევა საქართველოს მასშტაბით. Მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ ჯანდაცვის მინისტრმა ორკვირიანი სავალდებულო კარანტინის მოხსნასთან დაკავშირებით ჟურნალისტების მიერ დასმულ შეკითხვებსაც უპასუხა. ეკატერინე ტიკარაძის განცხადებით, კარანტინის ორკვირიანი ღონისძიების მოხსნა ეპიდემიურ ვითარებაზეა დამოკიდებული. კარანტინის ორკვირიანი ღონისძიების მოხსნა დამოკიდებული არის ეპით ვითარებაზე უკვე არამხოლოდ საქართველოში, არამედ იმ ქვეყნებიდან მომავალი მგზავრების ჯანმრთელობის მდგომარეობაზე. Ჩვენ ამას ყოველ ორკვირაში ერთხელ განვიხილავთ, არა მხოლოდ საქართველოს მასშტაბით, არამედ ჩართული არის ამ ღონისძიებაში მსოფლიოს ყველა მეცნიერი. დგინდება გარკვეული სიათა, ქვეყნების სიათა ჩამონათვალი და ამ სიის მიხედვით დგინდება, თუ რომელ ქვეყანასთან რა კონკრეტული ღონისძიება უნდა და საჭირო არის იქნეს მიღებული.